თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საჩითილე საწარმო აჭარაში ახლად გახსნილ მეურნეობაში, რომელიც 2 ჰექტარზეა გაშენებული, შესაძლებელია პომიდრის, კიტრის, ბადრიჯისა და სხვა ბოსტნეულის ჩითილების მოყვანა. დღეს საწარმოში მოყვანილი ჩითილები ფერმერებმა საკუთარ მიწის ნაკვეთზე ძარგეს. Როგორ ხდება თანამედროვე ტექნოლოგიებით ჩითილების მოყვანა, ნახეთ ქეთი ილურიძის რეპორტაჟში. დავითაძეების ოჯახი აჭარის საჩითილე საწარმოში შეძენილ ნერგებს ახლა თავის ბაღში რგავს. შეიძინეს ბოსტნეულის 6 სახეობის 50 ნერგი, თითო 15 თეთრად. თანამედროვე ტექნოლოგიებით გამოყვანილი ჩითილებით ფერმერები წელს განსაკუთრებულ მოსავალს ელოდებიან. რადგან გაიხსნა ჩვენთან სანერგე, ჩვენს დავინტერესეთ, რომ უფრო საინტერესო ნერგები იქნება, უფრო კარგად მოვლილი და იგიც შევიძინეთ და უნდა დავყოთ. მეურნეობა, სადაც კიტრის, პომიდრისა და ბოსტნეულის ჩითილები გამოყავთ 20,000 კვადრატულ მეტრზეა განთავსებული და აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით. ადგილზე დასაქმებულია 36 ადგილობრივი მოსახლე, რომლებიც კვალიფიკაციას თურქეთიდან მოწვეული აგრონომების დახმარებით იმაღლებენ. საწარმოში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 500 ლარია. თუ ჩავყრით 100 თალთეს 99.19 მიასედი აღმოცენდება. რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ დანაკარგი ნაკლები იყოს, შესაბამისად წყლის გაწმენდის შედეგად მეტად მებრძოლი იყოს, ასე რომ ვთქვათ, ვირუსებისადმი და მივიღოთ მაღალხარისხიანი ჩითილი. ახლად გახსნილ მეურნეობიდან პომიდრის, წიწაკის, ბადრიჯნის და კიტრის ჩითილები ფერმერთა ოჯახში სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ საწარმოს დირექტორთან ერთად მიიტანა. ადგილზე ნერგების დარგვის პროცესს გაეცნო და ოჯახის სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთიც დაათვალიერა. მოუწოდებ ყველა ფერმერს, რომ აი სწორედ ესეთი სახის და ესეთი ხარისხის ჩითილი გამოიყენოს წარმოებისთვის, რათა ეს წარმოება გავხადოთ ეს მომგებიანი, უფრო ეფექტური და რაც შეიძლება მეტი შემოსავალი შევიდეს თუთოეული გლეხის ოჯახში. აჭარაში საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით აშენებული ახალი საჩითილე მეურნეობა გუშინ პრეზიდენტმაც დაათვალიერა. მიხეილ სააკაშვილის საწარმოში დამონტაჟებული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი აპარატურითაც დაინტერესდა, რომელიც ახალ საჩითილეში ტემპერატურისა და ტენიანობის რეგულირებას ავტომატურად უზრუნველყოფს. ეს არის ძალიან სიმბოლური რაღაცა. აქაურობა, მაგრამ ძალიან კონკრეტული ასევე აი ამ ხალხისთვის დასაქმდა აქ შემოსავალი და აღარ არის დამოკიდებული მარტო აბა სახელმწიფო სოციალურ დახმარებას მიცემს თუ თავის პატარა მარტო იქ რაღაც ბოსტანზე და საკარმიდამოზე. რეალურად კიდე გაუჩნდა დამატებით ხელფასი თავის ოჯახების სარჩენად. საჩითილე ქარხანა, რომელიც აჭარის და დასავლეთ საქართველოს შეკვეთებზე მუშაობს, პროდუქციის ექსპორტზე გატანას უახლოეს მომავალში გეგმავს. მეურნეობის მესვეურეების საჩითილეს წარმადობის გაზრდას დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე გეგმავენ.